კვერცხისთვის რას გაიმეტებ? ანუ რას გამიცვლი ბუსკვერცხში? ეს რა არის? კოტი? აჰა, შენ ბუსკვერცხი. ეს ერთი. კევში გადამიცვლი? კევი არ მინდა. კარგი, ხო, მომეცი კევი. აჰა, შენ ქექე. ბუსკვერცხში რას გამიცვლი? რა ნიმს გამიცვლი ბუსკვერცხში? აი რაღაცეები მაქვს. კაი, რომელსაც გაიმეტებ ჩაგდე და ბუსკვერცხს მოგცემ. ასა კიდე მაქვს. რას ამას გაი? მოგცემ. ამას მოგცემ. აჰა, შენ ქექე? ამას გაგიცვლი 20 პატარა ბოჭკოშში. ზეღან 10 მითხრა. მე ძალიან დიდია. ხუთ ქექეს და ხუთ ბუსკვერცხს მოგცემ. აი. მე ეხა ამაზე მეტი არ შემიძლია, უბრალოდ არ მაქვს ჯიბეში მეტი ბუსკვერცხი და ქექე, უბრალოდ მართლა არა მაქვს რა. არა, ვერ. არა, ვერ ვივაჭრე, წავედით. ბუსკვერცხში რას გამიცვლით? თუ მანქანა გყავთ ისეთი, რომელიც არ გინდა და შეგიძლიათ მას ჩუქოთ, ეგეც კაი იქნებოდა. кейსი. რისი кейსია? Google Pixel 8 Pro. კაი, ჩაგდე. შო, შეგვიძლია გავყიდოთ ეხა და უფრო მეტ ფულს ვიშოვით. აა, შენ ქექე. და აჰა, თქვენ ბუსკვერცხი. როგორ ხართ? მეც კარგად ვარ. მოკლედ ბავშვებო, რაში გამიცვლით ბუსკვერცხს? თმისამაგში. თმისამაგში? ჩაგდე. აჰა, შენ ბუსკვერცხი? მადლობა. ბუსკვერცხში რას გამიცვლი? არ მაქვს არაფერი. არაფერი არ გაქვს. ტელეფონი მაქვს. და ტელეფონში მიცვლი? არა, აი. ვიცოდი რომ არ მომცემდა რა, მე არ გაქვს? საფეთკი. არა. არაფერი არ გაქვს. არა. და ესა? აჰა, მეგობარი შემოაწოდეს საფეთკი. საფეთკი მაქვს. ჩაგდე. აი ეს გოგოსია. საში ხო არ ყავს იქით? არა. არა. ჩემი და. ათა. მე შენ დასაჩუქე ბიჭო. კაი, ხო? შენი ქალია. მადლობა. შეყვარილი. დაიცა, გაჩი, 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 გაჩი. აჰა, შენ. მადლობა. არაფრის. აბა, რას გამიცვლით ბუსკვერცხში, პატარა ბუსკვერცხში? პასტა. პასტა? მომიცვალ, მე ჩამოვწდები. შენ რა გაქვს? ორ მოდრიჩს. რამდენს? ეს ვინ არის? მოდრიჩი. მოდრიჩი ვინ არის? ვინ არის მოდრიჩი? ფეხბურთელი. აჰა, ჩაღარე. შენ ჩაგდე პასტა. ჩაგდე. აჰა, ეს შენ ქექე. აჰა, შენ ბუსკვერცხი. ბუსკვერცხს რაში გამიცვლით? აი ბრელოქს მოგცემ თუ გინდა. ბრელოქს? ხო, რისი ბრელოკია? Pink Floyd-ის ბრელოკია. აა, კი, მომწონს Pink Floyd-ი. აიღე შენ. მადლობა. ნახოთ ახლა რაები შევაგროვეთ. პირველი არის ხელსახოცი, რომელიც უკვე გახსნილია და ნახმარია. მეორე არის ყველაზე ძვირად ღირებული кейსი. კვატი. რაღაც პერსონაჟი, ფიგურა, სათამაშო. მოდრიკი. მოდრიჩი, ორი ცართან. პასტა. ო, Pink Floyd-ის ბრელოქს მე დავიტოვებ. ქარი მიმბერავს და რეზინით მას შევიკრავ. აი რაღაცები მადგება უკვე. და კევი. ხო არ გინდა?